Amigas, Por favor, subscribirme. მოვდივარ დალეული თევზის ბაზარზე და ბევრს ვსიჯობთ მადრიდში ნაყიდს სნექებს. უსპონსორო არხი, ამიტომ ბევრს ვერ დავხარჯავდით ამ ყველაფერში. აუ, ძალიან სასაცილოები ვართ ხო? ეს არის Cook and Talk-ის ისტორიაში პირველი ვიდეო დაგემოვნების და გადავწყვიტეთ, რომ პირველი ესპანეთიდან იქნებოდა. ვითან ერთად და ჩემს პატაწინა ბიძაშვილი, შვილი. მოკლედ ჩემი პატა დეიდას სიცოცხლესთან ერთად. მოკლედ, ესეთი წესები გვექნება, რომ შემთხვევით ერთი წამით მე ვიჯაყავი, ეს გვექნება სულ. შემთხვევითობის პრინციპით ამოვიღებთ პარკიდან პროდუქტს, ვიკა ამოიღებს ხოლმე თვალდახუჭული და იმას გავსინჯავთ. აი. დაფთარი აქ გვაქვს ფასების, აქაც დავაწერ. აუ რა ბისკვიტი, იცი რასაც იღებ? ხო არ უნდა იცოდე. კაი, მეგობრებო, ეს დაგვავიწყო რო გვეთქვა, რომ ჩვენ ვსიჯობთ მადრიდში ნაყიდ სნექებს, რომელიც შევიძინეთ გრუპო დიაში, ანუ დიას მაღაზიაში და ჩემი აზრით დია არის თუ ესპანურია, მაშინ ნიშნავს კი, იმიტომ რომ დღეს, Buenos dias. ტიკტოკზე. ხო? 3D ლეისი, ანუ აქვს ფორმა, იცი რისი? ტაკის სირბა, ხო იცი, მაგის ფორმა აქვს. ტაკი? ესა? კი, და მე გისმენ. კრანჩი. გიждები დაგემოვნების ვიდეოებზე და აუ რაღაც ზემო აქვს. არ და იყო მე მგონი რაღაც. ამის ფასი არ დაგვჭირდება, ზედა წერია. 50 ცენტი ღირდა. 50 თეთრად საქართველოს. Google-ს რა არის? კიდე რამე. რისი გემოსია? ყველაფერი ისპანურად რატო sin gluten, sem gluten ანუ sin gluten ნიშნავს, რომ გლუტენის გარეშეა. 3D. კაი რა. რის გემო აქ ვერ ხვდები? მარილიანია მე მგონი მარტო. არ არის, არ მოწონი არის მე მგონი. აშკარად არის სიმინდის ფრქვილის, იმიტომ რომ ამას არ უცხია არაფერი კარტოფილის. ჩემთვის 10-დან 9.5. გადავაგდოთ შემწეობის მქონე ბექგრაუნდზე. შემწეობა. ო, რაღაცა ისე მოხდა, რომ ჩიფსებს ვსინჯავთ. ეს არის დორიტოსი, ესეც 50 ცენტი ღირდა. საქართველოში ეს საქართველოშიც იყიდება ამ ხო, და ბოლო ლარი დროს. ღირს. ხო, ლარი ღირს. ანუ ძვირი არ არის. არა, არა. ეს წამი? ძვირი გამოდის ქართულ ფულში. ის დაცემინება და იქით იღება. აი ესეთია. ეს რის გემოა? მსხვალებულია. ა, ორიგინალი არ არის. ორიგინალია წერია კი. ხო, ჩვენი გემო არ არის ეგეთი. ჩვენთან არის მწარე იმისი იასამნისფერი და წითელი. მაგრამ წიწაკის გემო აქვს. წიწაკის გემო აქვს და არ ვიცი, ორიგინალი ესეთი წერია. არის ოღონდ ესეთ ანუ ორიგინალი არ წერია იმას ჩვეულებრივ მწარე გაქვს რა. ერთი არის მწარე და მეორე უფრო მწარე. მე მომწონს. ამას 9 და 6 დავუწერ. იმაზე მეტად მომეწონა. კრანჩიც უფრო კაი აქვს. ხო, ეს უფრო ისეთია. მსხვილი კი არა, უფრო მე უხეში 13 კრანჩია. დავუწერ ისევ, იმიტომ რომ რაღაცა იმას უფრო კაი გემო მქონდა ჩემთვის. აუ, ძალიან კაია ეს. თან ბევრია, საქართველოში ამდენი არ ყრია. ჩემ რო დამოვიღებ ანუ ეს სადაც მივდივართ, იქ ვჭამთ ყოველთვის. ოღონდ საქართველოში არ გვიჭამია, მე მგონი არასდროს. იმიტომ რომ ღირს 20 20? აღარ კაი, რა ღირდა ეს? შენ მანამდე გასინჯე, მე მოვძებნი. ჩემი დის საყვარელი სნექი, რომელიც გამოჩნდება მარიამის ვლოგებში და არა 10,000 გამომწერთ. ძალიან მომწონს ამასთან მიმართებაში. ამიტომ დავუწერ მე 10-დან 10-ს. გადავედით ჯელიბონებზე. ეს ფასდაკლებაში იყო, მაგიტომ ვიყიდე. პირატის ქალ რა არის? ჩონჩხი. ჯერ წყალი? ევრო და 15 ღირდა ეს. ეხლა გავსინჯავთ. კაია? რა ხატია? პირატის რა არის? ჩონჩხია. ჩონჩხი. არ გავს. ცოტათი. მე რადგან ძალიან დიდად მერბილება. აა. მე დიდად ჯელიბონისტი არ ვარ, ამიტომ გასაგებია რა, ნორმ რა, 8. გასაგებია რატო ღირდა ისეთი იაფი. ოჰ, ძალიან კაი გემო აქვს იაფებთან მიმართებაში. გაღირდა? კაი. გადავისროლო? თვალდახუჭული. ფენა მოიღე ახლა? ო, ისევ ჯელიბონი. Big dig. აუ ეს მეორე Big dig. Diggy. მეორე გამოვარ. ბურგერის ჟელიბონი ხო იცით, მაგრამ ეს ბურგერის ჟელიბონი არ არის, ეს არის მაგის აღებას ვფიქრობდით, მაგრამ ეს ავიღეთ წურს. ეს არის სენდვიჩის ჟელიბონი. ჰოთ-დოგ, ცხელი ძაღლის Big Dog-ის. ცხელი ძაღლის ანუ კბილს რო ვაჭერ, რჩება ტკბილი. რჩება, და ტკბილიც არ არის და არაფრის გამო არ აქვს. არაფერი. ანუ 69 ცენტის მოდი ერთი ამას თქვენ მოგცემთ. აუ, ეს არის ორიანი. ერთი. გავსინჯოთ, ბარემ ჟელიბონებზე ვართ და ხო, პიცა. პიცაც გავსინჯოთ. მე მინდა პიცა უფრო მომეწონება. Game Zone-ის პიცა. არა, რა Game Zone? გამის ზონის პიცა. კი ბატონო, გაჭმევთ. ამას სუნი შედარებით კარგი აქვს. მაგრამ გემო აქვს ამას ეხა იმის სუნისნაირი. ანუ გაცვალეს სუნები და გემოები. აი, არა, გამის ზონმა მოსგანა. იმას ჯობია, ამიტომ ორს დავუწერ. მე რამდენი დავუწერ? მე სამს დავუწერ მაშინ კაი. ტკბილია ცოტა. აუ მე მინდა ბოლო გავსინჯო ისეთი რაღაც, რაც ძალიან მიყვარს, ამიტომ. ეს გაგჩართო. აი ეს აღარ გვინდა რომ გავსინჯოთ. მილოს. კოლ, რა ქვია რა? კოლ მილოს რა არის? Sabor sweet chili. აი ეს თვითონ დიასია თუ რა არის? ეს არის რაღაცა ჰელოუინის, დიას გამოშვებაა კი. მე როგორ ნაკია რა, სიმიდის. რო არ დავკარგოთ, დავაწერთ აქ, ეწერება ამის თასი. ეს რა იყო? სუნი კარგი აქვს. აი, იმედია, რომში რო ვიყიდეთ ჩიფსი რაღაც ხილის, მოსეთი არ იქნება. სხვათა შორის მომწონს, იცი? რაღაცა დღეს ჩიფსებს უფრო პროგრესი აქვს ვიდრე ჟელიბონებს, მინდა ვთქვა. აი ეს ბულბუშელური ჩიფსები და კაია. ამას კაი სუნელები აქვს, შენ რო გინდოდა წეღან. აი 10-დან 10 ამას. აშკარად ცხარია. არა, 9.5. მასე მოგეწონა? მეც ძალიან მომეწონა. მაგრამ მოდი 9-ს დავუწერ იქნებ. მე 9.5, იმიტომ რომ წარი ჩემთვის წარი გემოა. მაგრამ მომწონს და 9.8. ეს 2.2 რა არის? ორი ეხლა ყველაზე საუკეთესო არ არის ალბათ. ძალიან კაია. არ გადავაგდოთ, აქ დავიდოთ და ვჭამოთ. ეხლა მე ეს რა არის? იმ მოზიდა იმიტომ რომ 50 ჩიტოები. აა, ჩიტოსია? ჩიტოს რაღაცა მრგვალი ჩიფსებია, ესეც. სხვანაირია. ეს ყიდა 50, ესეც ცენტი. და მოზიდა და რისია? აა, ყველის არომატით არის. აუ, რა ლამაზებია, ნახე. აუ, ხო, იმას ბურთებია და თან ისეთი ზოლები აქვს, რომ თითქოს სიმიდია. ხო, და ფეხბურთის ბურთსაც გავს. მე მეგონა რომ ძალიან მსუბუქი ის ექნებოდა. კრანჩი, მაგრამ მძიმეა. ანუ უფრო 10-დან 8-ს დავუწერ. მე 9 და 5. Stranger Things-ის ისა აქვს, ე. 9 და 5-ს დავუწერ, ის უფრო მომეწონა. ო, ეს არ მომეწონა, რაღაც მგონი. აა, ისევ ფინის ჟელიბონია და რისია. ევრო და 15 ცენტი ღირდა. აუ, სუნი აქვს ძალიან კარგი. და აი რაღაც კრემის თითქოს. არა, მარწყვის და კრემის. მარწყვის და კრემის? შეიძლება. ეს არის მარშმელოუ, რო ქვია ქართულად. მარშმელოუ ყოფილა და არა ჟელიბონი. არა და ეგ თქვი. ეგ თქვი არა და რომ მგონი რომ ვიღებდით, რომ მარშმელოუ მგონი რა თქო. მე მომწონს. კაია. მე მოგვეხთა, მეგონა რომ არ მომეწონებოდა. შაქარშია მგონი, ხო? კი, ამოვლებულია შაქარში და მაჟლიანებს. აუ, კაია. 10-დან 8-ს დავუწერ. მე 10-დან 10-ს. მარშმელოუებში 10-დან 10-ს დავუწერ. ეს რა არის ეხა მეგობრებო? გასინჯული, აქედან აი სიმინდია მე მგონი. ხო, მიქსი არის სნექების, სადაც შედის სიმინდი, მიწის თხილი და კიდე არის რაღაცა, მე მგონი სიმინდის მობურბუშელო სნექები. ხო, რაღაცა ეგეთი. დახველება არ შეიძლება გადაღების დროს. აი, ლარი და 20 არა, ევრო და 20 ღირდა ეს. ეს საქართველოში გვაქვს. ანუ მიქსი არა. ნახე რა მხელა სიმინდია. მიქსი არა, მაგრამ საქართველოში არის. ცალ-ცალკე ოღონდ. მე მიყვარს ეს რა 20 ცენტი ღირდა? არა, ევრო და 20. ნუ 7-ია რა. ხო რა. აი ის როგორ რაც ვჭამეთ ის სნექები ჯობდა ბევრად. ამაში ბანძი არის მე თუ კითხვა, აი ამ განხრაში. ხო. 7 რა. გაერთობი. მინდოდა გაგვესინჯა ჩემი საყვარელი salted caramel-ი. ზოგადად მიყვარს სოლთით კარამელი, ეხლა რო ვთქვა რომ კიტკეტი გასინჯული მაქვს, არ მახსოვს გასინჯული მაქვს თუ არა. მე მგონი ნახოთ. ჩემი აზრით ძალიან მოგეწონება. ეს ღირდა 1.89 ევრო. გასინჯოთ! საქართველოში ესე ღირება 7 ლარი არ ვიცი. ხო. დადე. დავაჯამებ და დავდებ ჩვენი სნექები. მოდი იცი როგორ ვქნათ, აი ესე. ამოვიღოთ. გავტეხოთ. აუ ძალიან ლამაზია ესე შეგიძლია ესე. მეთქი ამდენი მჭამელი მე არ ვარ. აჰა, ისეც გავყიდე. ხო. ძალიან ბევრი. სუნი აქვს. უკვე კარამელის. აი. ნამდვილად კაია. ამას კოკაკოლა მოუთმებოდა. და ბოლოს. და ბოლოს ჩვენ უნდა გაგვესინჯო კოკაკოლა. არის. კაი, ვიკას დავუსხათ კოკაკოლა. ანუ ისეთი გაზიანი იყო, აირი აქ შემომესხა. კაი დაგაზული კია. აქ ტკბილი არ არის. ვაფშე სხვანაირია ჩვენთან. არ მომეწონა ისე. ვაიმე არც მე ხალხო, კოკაკოლა ძალიან საქართველოში. ჩვენი ჯობია მართლა ამას. არა. ნოლი, ზირო. კოკაკოლა გადააგდეთ. მადრიდში არ იციან კოკაკოლა რა არის. სხვათა შორის არც იტალიაში არ მომეწონა კოკაკოლა. არა მე მომეწონა. რომში ოღონდ. მოგეწონა? ხო. მილანში რომში ოღონდ. მილანში რაღაცნაირი იყო. Specify. მილანში იყო რაღაცა ზედმეტად ტკბილი. ხო. კაი, ამას დავაგემოვნებ high proteins, რომელიც 35 გრამ პროტეინს შეიცავს, no added sugar, low fat, lactose free, gluten free, ანუ ყველაფერი free-ია. ყველაფერი free პროტეინის შეიკი. მე გავსინჯე ეს წეხან უკვე. და უგემრიელესი იყო. პისტაჩიოს გემოთი, რა თქმა უნდა. 10-დან 37. არა, მართლა კაია, მეც მართლა ძალიან კაია. მომეწონა. ძალიან ტკბილიც არ არის. და აქ რაღაცა ნამცხვრის გემო, ანუ მიმიქარავს დუბაის შოკოლადი რა. და ის კიდე ჯაკობსის დუბაის ყავა. აუ კი. ასე თავით ჯობია მართლა. Sorry ინფლუენსერებთან. როგორც მახსოვს, არსებობს ასეთი გამოთქმა დედამიწაზე, რომ უცხოეთში კალორიები არ ითვლება, ამიტომ ჩვენ ეს კალორიები არ ჩაგვეთვლება. ხომ ასეა? ამიტომ ვიკა, შენც არ გაგიშვებ ხელს არიელი და ეს კოკაკოლა შენ ჩემგან. მადლობა სტუმრობისთვის. იმედია კაი ვიდეო გამომივა, იმიტომ რომ ამ მიმართულებაში გამოცდილება არ მაქვს და სულ მინდოდა რომ დამეტესტა და იმედია მოგეწონებათ, იმედია enjoy და რავი, სხვა რა უტყუოთ ჩვენს დაყვალოდეთ მაყურებელს. ჩვენ დავბრუნდებით ამ ვიდეოთი Cook and Talk-ში. ეს იქნება რუბრიკა Eat and Talk-ი. გამოიწერეთ ჩვენი არხი. დალაიქეთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ, გააზიარეთ. გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ხო. ეგ მეგონი თავის დააქტიურდება, რაღაც მე რო ვიწერ ხოლმე. გაააქტიურო. აუცილებლად თუ გასააქტიურებელი უნდა გააქტიუროთ. და კიდე ასეთი ვიდეოები თუ მოგინდებათ, მითხარით და ყოველ კვირა ვივლი საზღვარგარეთ რომ ეს სნექები დავაგემოვნო. საბოლოოდ ჩვენ სნექებში რა გადავიხადეთ და რა დაგვიჯდა, საბოლოო ჯამს დავწერ აქ. ტოტალ და ტოტალ, totalmente და გაიგებთ თქვენც. Muchas gracias. ესე იგი გამოიწეროთ. Te quiero mucho. აი გამოიწერეთ, სუბსკრიბირმე. Suscribirme, por favor, suscribirme. Y yo quiero todos mis suscribirmes. <laughs> თვითონ რაღაც. Besos, besos, muchos besos. ეს besos მιμართა? Hola, hola რო გავქნათ. No beso, no beso in my life. კაი, ერთი წამი. ის მისალმება არ ჩაგვიწერია თავიდან. Hola amigos, amigas. Hola mi subscription. ლუდი მაქვს დალევული თევზის ბაზარზე და ბოდიშით. Adios! Besos! Besos! Hola, hola, hola! კაი, ხა adios! Besos! Besos! ამიტომ მთავარი სნექები არ არის, მთავარი ვაიბია. მთავარი სნექები ვიყიდეთ ფასდაკლებებში. <laughs> დიდი ვერაფერი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ უსპონსორო არხი, ამიტომ ბევრს ვერ დავხარჯავდით ამ ყველაფერში. მხოლოდ მადლობა. ამის მადლობა. ჩვენ დავბრუნდებით. რას დროს ეწავედით?. ეხა? ეხა მუცელზე უნდა წამოვიდე, კარგი. გავკიშ.